გამარჯობა. როგორც გამოვიდა ჩემი დრო და მე მგონი მარილე არ გავა ეს დრო, წინა სპიკერებს უსმენდი, ხვდები ხა გავიაზრე ჩემი სპიჩი და მე მგონი დისერტაციის დასვას ვაპირებ. ესე იგი, მე ვარ რაზო ჩარკვიანი, ამ სფეროში, ანუ მარკეტინგსა და ბიზნესში ვარ უკვე 17 წელი და 5 თვეა ზუსტად. ესე იგი, და გავაკეთე ამასთან გავაკეთე ორი ესეთი დიადი აღმოჩენა. ერთი რომ მე სამწუხაროდ აღარ ვარ თურმე ახალი თაობა. ავქნა და მეორე მართლა სამწუხარო მე მგონი რომ ესე იგი მე პირადად და ჩემს თაობას 90-იანების თაობას არაფერი ესეთი ფუნდამენტალური და long term სისტემური არ გავიკეთები არ ჩვენი თავისთვის და არც ახალი თაობისთვის არ დაგვიხვედრებია. სამწუხაროდ ახლა ჩემ თავზე უნდა მოყვდეს დროს მაგარგინებს კიდე. მაგრამ რა ვქნა, ესე იგი 99 წლიდან ვარ ამ სფეროში. მას შემდეგ რაც ESM-ის მესამე კურსზე მეგობრებმა გადავწყვეტეთ რომ საკუთარი ბიზნესი გქონოდა, ეს იყო სარეკლამო სააგენტო სარკე, რომელშიც მე ვიყავი სტრატეგიული კონსულტანტი და CEO 2009 წლის ბოლომდე, როდესაც სამწუხაროდ სარკე გავიდა ბაზრიდან. ამის შემდეგ მომიწია კლიენტის მხარეს გადასვლა, რაც ძალიან რთული იყო, რა თქმა უნდა, სარკის შემდეგ. მაგრამ ნუ რამოდენიმე წელი გავატარე კომპანიებში დაქირავებულ მარკეტინგის დირექტორად. ესეც ერთგვარი გამოცდილება იყო, რა თქმა უნდა. 2012 წლის შემდეგ ვარ კერძო კონსულტანტი მარკეტინგსა და სტრატეგიულ ბრენდინგში და 2012 წელს მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა ჩემს ცხოვრებაში. მე დავბრუნდი ESM-ში და დავბრუნდი, რა თქმა უნდა, ლექტორად და არა სტუდენტად, კიდევ კაი. გადაურჩი ჩემ თავს. მაგარი იქნებოდა. სადაც გავიცანე ახალი თაობა სტუდენტები, ჩემი სტუდენტები, რომლებიც ძალიან მიყვარს და რატომაც ალბათ მათი მეტი გავლენით შევიყვარე მთელი ეს ახალი თაობა, რომელზეც მინდა რომ დღეს გესაუბროთ. ეს რა იყო არ ვიცი. ესე იგი, მე ვარ 90-იანების წარმომადგენელი, მე თვითონ თაობის, რომელიც დღეს არის 30-დან 40 წლამდე, ბოდიში 30-სა და 40 წელს გადაშორებული თაობა, კარგად უკვე. 90-იან წლებზე მე მგონი კარგად ვიცით ყველაფერი, სიბნელე, კრიმინალი და ამ შემდეგ, მაგრამ ერთი ესეთი რაღაც მინდა თქვა, ცოტა სიღრმისეული ამას რო ცდება, რომ ეს იყო იმპერატივებისა და ფსევდო ავტორიტეტების ეპოქა. და ამ ეპოქის შვილები ვართ ჩვენ, სამწუხაროდ. ამ ეპოქამ ასევე მოგცა სამწუხაროდ გვაიძულა, რომ ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ თვითგადარჩენაზე გვეზრუნა, რის გამოც ესეთ სამწუხარო რაღაც დაგვემართა მთელ თაობას, რომ დავკარგეთ შინაგანი თავისუფლება. ყოველთვის ძალიან პირდაპირ ვიტყვი, რომ აღარ გავალამაზო. და ესეთმა თაობამ, მოგეცემოთ, ესეთმა თაობამ 90-იანების ბოლოს და 2000-იანების დასაწყისში დავიწყეთ პროფესიული საქმიანობა, გამოვიდეთ ასპარეზზე, ზოგმა ბიზნესები დავიწყეთ, ზოგმა მარკეტოლოგობა, რეკლამშიკობა და ასე შემდეგ. ნებისმიერ ჩვენი პროფესიით დავიწყეთ მუშაობა და ამასობაში დაგვეწია ახალი თაობაც. ახალი თაობა, რომელსაც მე ქართველ მილენიალებს ვეძახი, ჩემი სტუდენტების თაობა, რომლებიც დღევანდელი მომორებით არიან 18-დან 30 წლამდე თაობა, ძალიან კაი ტიპების თაობა, ძალიან მაგარი თაობა, რომლებიც მინდა რომ ცოტა დავახასიათო. ესე იგი, ყველაზე რომლებიც ჩვენგან ძალიან განსხვავდებიან საბედნიეროდ. ესე იგი, თავარი რაც აქვთ, ეს არის ღერძის შინაგანი თავისუფლება, რაც ჩვენგან განასხვავებს. ეს არის ის, რომ არიან იდეების თაობა, რა ვიცი, ფანტასტიკური იდეების, რომელსაც only the sky is the limit. ეს არის შთაბეჭდილებების მაძიებელი თაობა, რომელიც სულ ახალ გამოწვევებს ეძებს, experience-ებს. ეს არის თაობა, რომელიც იღებს როგორც საკუთარ თავს, ასევე გარშემომყოფებს ისეთებად, როგორიც ისინი არიან. ეს არის თაობა, რომელიც სიმართლეს ეძებს და ურჩევნია ugly truth ვიდრე ურჩევნია სიყალბეს. ეს არის თაობა, რომელიც არ ვიცი ამდენად აცნობიერებენ, მაგრამ ვაკვირდები მათ საქმეშიც და ვიცი რომ მათთვის ბედნიერება საქმეში არის უმთავრესი, ვინაიდან საქმე და ცხოვრება მათთვის განუყოფელი არის და საქმეში ბედნიერება ეს არის მათთვის ცხოვრებაში ბედნიერების საწინდარიც.
და ბოლოს რასაც ძალიან ვაფასებ ეს არის დამახასიათებელი როგორც სოფლიო მილენიალებისთვის, ასევე ქართველი მილენიალებისთვისაც, რომ მათ ამოძრავებთ საზოგადო სიკეთის შექმნის სურვილი და დღესაც მე მგონი ხედავთ, რომ ეს mutual და greater good რასაც ქვია, ძალიან აქტიურები არიან დღესაც. ძალიან მიხარია. და მინდა ესეთი რაღაცა თქვა, მე მგონი სიმართლეა ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ყოველთვის ვიტყვი, რომ მილენიალობა ეს არის კულტურა, რომლის წევრიც შეგიძლია გახდე, თუ ამ კულტურას ეზიარები. ანუ ამასაკში ხარ, მაგრამ შეიძლება ვიღაცაზე თქვათ, რომ მილენიალი, რა ვიცი, მაგრამ ანუ ნებისმიერ ადამიანს ამასაკში შეუძლია, რომ ამ კულტურის ნაწილი გახდეს, თუ აი ამ კონცეფციას დააკმაყოფილებს, რასაც გქონდა ახლა საუბარი. იმდენად კაი ტიპების თაობა არის, რომ ხშირად მინდა ხოლმე ხშირად ესეთ ფიქრი მაქვს, რომ მე თვითონ წავიდე სცენიდან და დაუთმო ადგილი ამ ახალ თაობას. თან ეს თაობა არის, რომელიც ამ ეპოქის შვილები არიან, აი ნამდვილი შვილები არიან ამ ეპოქის, რომლებიც მაგრა გრძნობენ ამ VUCA ეპოქას, ეს VUCA აბრევიატურა, უცებად დაგუგლეთ თუ იმე მარიცით. და ამ ეპოქას არათუ ფეხს აყოლებენ, არამედ მათთვის მშობლიური არის და იმდენად მაგრა გრძნობენ თავს, რომ თვითონ ქმნიან კიდევაც ამ ეპოქას. ამიტომაც ძალიან ხშირად მაქვს ხოლმე აზრი, რომ ამ თაობას დაუთმო ჩემი ადგილი და ყველგან სადაც მაქვს საშუალება ჩავიჩოჩებ ხოლმე და მათ ვაკეთებინეთ საქმეს, მათ უთმობ ჩემ ადგილს ესე ვთქვათ. თუმცა ამ სპიჩის და ამ სპიჩის პირველად ვარიანტში მქონდა ესეთი მოსაზრება, რომ ეს სცენაც მათთვის დამეთმო, მე კი არ გამოსულიყავი, არამედ მილენიალებს გამოსულიყვნენ და მართლა სიმბოლურადაც ამით რაღაც ესეთი ჟესტი ყოფილიყო, რომ მათ ელაპარაკათ ეხლა ჩემს მაგივრად. თუმცა ამ სპიჩის მომზადებისას რამოდენიმე კვირის შემდეგ გავიაზრე ესეთი მარტივი რაღაცა, რომ შემდგომი რამოდენიმე ათეული წლის შემდეგ ეს ჩვენი ორი თაობა 90-იანელების და მილენიალების ერთად ვიქნებით. გვერდ ვიქნებით მაინც ასე თუ ისე. ამიტომ ალბათ ჯობია რომ ვეძებოთ რაღაც საერთო, რომ რაღაც ერთად ვიყოთ თუ ერთად ვაკეთოთ საქმე და ასე შემდეგ. ამიტომ დავიწყე ფიქრი იმაზე თუ რა გვაქვს საერთო, რა გვაქვს განსხვავებული, რა პლუს მინუსები გვაქვს ორივე თაობას. მილენიალების ყველაზე ესეთი მთავარი მინუსი არის გამოუცდელობა, რაც გასაგებია ხო რატომაც, საკის გამო და სიღრმის ნაკლებობა, რაშიც გულისხმობ სტრატეგიული ხედვის და სისტემური ხედვის ნაკლებობას, რაც გამოუცდელობის გარდა ასევე იმით არის ნაკარნახევი, რომ თვითონ ეს VUCA ეპოქა იმდენად სწრაფი ეპოქა არის და იმდენად არაპროგნოზირებადი, რომ მათ დროს ფიზიკურად და სივრცეს არ უტოვებს სიღრმეებში ჩასვლის. ანუ ჰორიზონტზე ძალიან მაგრა დაქრიან, მაგრამ აი სიღრმეში ჩასვლის დრო და რა ქვია, სივრცე აღარ რჩებათ, თქვა. სამაგერად ძალიან მაგარი პლუსები აქვს. ეს არის fresh mind, ამ ეპოქაზე მორგებული ძალიან მაგარი fresh mind. ეს არის შინაგანი თავისუფლება, რაც ალბათ ყველაფრის ღერძი არის და ეს არის ამ ეპოქის შეგრძნება, რაზეც ვილაპარაკე, რომ ამ ეპოქის ეს ეპოქა მათთვის მშობლიური არის. რაც შეეხება 90-იანელებს, ხო თქვი დისერტაციას ვიცავთ, ხო? ჯერ კიდევ ყველაფერი წინ არის. ესე იგი 90-იანებს რაც შეეხება, თუნდაც ამ 90-იან წლების გამო გასაგებია, რომ რაღაც გვაკლია გაქანების ნაკლებობა, რაც შინაგანი თავისუფლების ნაკლებობა გვაქვს, ამ ეპოქასაც ნაკლებად ვიცნობთ, უფრო სწორად კი ვუგებთ, მაგრამ ყოველთვის ერთი და ორი ნაბიჯით გვისწრებს წინ სამწუხაროდ მეც პირადად და თლიანობაში ჩვენ ეპოქასაც, ჩვენ თაობასაც. სამაგერად გვაქვს ორი იგრული გამოცდილება, ეს პლუსი ეს არის გამოცდილება, ეს არის გამოცდილება როგორც საქმიანი ამდენი წლის, ასევე იმ 90-იან წლებიდან გამომდინარე ადამიანური გამოცდილება, ურთიერთობების გამოცდილება, რაც მაგარ მნიშვნელოვანია ჩემი აზრით. და აქედან გამომდინარე გვაქვს აი ეს სიღრმე, როგორც ადამიანური, ასევე საქმეში, სტრატეგიული ხედვა და სისტემური ხედვა. ეს მგონია მჯერა და ჩემი გამოცდილებით შემიძლია ვთქვა, ჩემ თავის წინაშე მართალი ვიქნები, რომ ვთქვა, რომ ჩვენ ამ ორ თაობის გაერთიანებით შეგვიძლია, რომ ერთმანეთის მინუსები გავაქროთ და ხოლმე პლუსები დავტოვოთ. და შევქმნათ ორი თაობის სინერგია.
ანუ ამ ორმა თაობამ ერთად ვაკეთოთ საქმე, ერთად ვაკეთოთ პროექტები და რა მაგარი იქნება, როდესაც რაღაც პროექტზე ეს ორი თაობა მუშაობს და სინერგიის ეფექტით უწევ ერთი გუნდი, ერთ გუნდს აქვს fresh mind-ით, შინაგანი თავისუფლებაც, ეპოქის შეგრძნებაც, ამ დროს გამოცდილებაც აქვს, ნადანაკლებ შეცდომებს უშვებს და თან სიღრმე აქვს და სტრატეგიული და სისტემური ხედვა აქვს ამასთან ერთად. ხო, ასე იკანოს არის placement-ი. ესე იგი ფული არ გადაუხდიათ. მაშინ მეთქო რა არც ალტერ სოქს არ გადაუხდია ფული. ერთხელ ის ბეტმენი და მეორე სუპერმენი აქ წამოსვლის წინ შევიარე ალტერ სოქში და შევიძინე რომ რაღაც დუხზე მოსულიყავ. სამწუხაროდ არ მიმიღე იმ ბრენდის შექმნაში მონაწილეობა, მაგრამ მაგარი ბრენდია ძალიან. ანუ ამ სინერგიით შეგვიძლია ძალიან ბევრი საქმის კეთება. და რამოდენიმე საკუთარ მაგალითს მოვიტან ასეთი სინერგიისა. ერთი არის იკანო, რომელიც ჩემი სტუდენტების გაკეთებული ბრენდი არის. მე მგონი ძალიან ბევრი მოვისმინეთ ამის თაობას, მესაც მოკლედ ვიტყვი, რომ ჩემი სტუდენტების გაკეთებული ბრენდია მათეო, ასკა, ტაბატა, დღეს უკვე ნუკაც, რომელმაც თავის დროზე როცა ბრენდზე უშუალოდ იწყებენ მუშაობას, თხოვეს დახმარება და რაღაც სტრატეგიული მიმართულებით ცოტა დავეხმარე და ძალიან მაგარი მილენიალური ბრენდი გამოვიდა, ვიცით ყველა. მეორე ეს არის Redberry, ეს არის digital სააგენტო, რომელიც ასევე ჩემი სტუდენტების გაგას და მონოს ეს არის სააგენტო არის, რომელსაც სტრატეგიული მიმართულებით ვეხმარები რაღაც სააგენტოს სისტემების დანერგვაში და მოკლედ რა ქვია რასაც ვაკვირდები ლივინგსტონის შემდეგ არის ყველაზე სწრაფად მზარდი და ყველაზე დიდი პოტენციალის მქონე digital სააგენტო თბილისში. ეს არის ასევე ჯონ ვრაპი, რომელიც ცოტა განსხვავებული მაგალითი ვინაიდან ეს არის ერთობლივი ბიზნესი ჩემი და ჩემი ორი ყოფილი სტუდენტის, თაკოს და მარიკასი, რომლებიც ორივე აქ არიან იმედია. ეს არის საჩუქრების შეფუთვის რა ქვია ბიზნესი, რომელიც ადრე რაღაც მესამე ხარისხოვანი სერვისი იყო და გადავაქციეთ საერთოდ ახალ ბიზნეს კატეგორიად. და ბოლო განსხვავებული кейსი წარმატების ეს არის ანა მარკოზაშვილი და ნინო უნგიაძე, რომლებითანაც ძალიან მაგარი გოგოები, მილენიალები, რომელთაც თვენახევრის განმავლობაში ვემზადებოდით კანისთვის და ჩავიდნენ, ჩამოიტანეს ოქრო და მაგრა გაგვახარეს სფეროც და ყველა. ეს ორი თაობის სინერგია შეიძლება რომ ტყილა რეკავს აშკარად. ესე იგი ორი თაობის სინერგია შეგვიძლია რომ ნებისმიერ საქმეში გამოვიყენოთ, ნებისმიერ სფეროში გამოვიყენოთ. ორი თაობის სინერგია შეგვიძლია ნებისმიერ საქმეში გამოვიყენოთ, ნებისმიერ სფეროში, ნებისმიერ პროექტზე და ნებისმიერ ტიპის საქმიანობაში გამოვიყენოთ. უბრალოდ მინდა დავკონკრეტდე ახალი პლატფორმის შექმნაზე, როგორც ესეზე. სამუშაო პლატფორმა არც ერთ სფეროს საქართველოში არ აქვს დამეთანხმებით, რაც ძალიან ეტყობა ყველა სფეროს, ანუ განვითარების და ერთიანი ხედვის პლატფორმა. ეს მქონდა ამოღებული ბოდიში ისე ვაკო, სეტყვიდა რომ შევმოკლებინე, მაგრამ უნდა ვთქვა, რომ ერთადერთი სფერო საქართველოში, რომელსაც ესეთი პლატფორმა აქვს, ეს არის რაგბი. ამას აღარ ჩაუღმავდები რა ტიპის პლატფორმაა, მაგრამ რომელსაც ასევე ღირებულებებიც აერთიანებს ამ პლატფორმას და მაგიტომაც არის, რომ ქართული რაგბი მსოფლიო დონეზე არის ასული და პროგრესირებს მუდმივად აი უკვე მეორე 10 წლეული. რაგბს ეკუთვნის დაში რა თქმა უნდა. ასე რომ პლატფორმა ერთის მხრივ, თუმცა ვინაიდან აქ ყველანი ბიზნესის და მარკეტინგის სფეროდან ვართ, უკვე აქცენტს გავაკეთებ ამ ჩვენ სფეროზე. და შემოგთავაზებთ რომ დავიწყოთ ფიქრი, თუმცა იმაჩვენ რომ ფიქრის დრო აღარ არის, ჩვენი თაობის შემთხვევაში პირდაპირ საქმის დრო არის და დავიწყოთ ახალი პლატფორმის შექმნა ამ ჩვენ სფეროში, ანუ ბიზნესსა და მარკეტინგში, ერთიან საერთო სახელად ბიზნესში რო დავარქვა. და ამ პლატფორმის შექმნაში ამ ორ თაობას ექნება ორივეს თავისი კონტრიბუცია, აი ამ 5 დიდი პლუსის სახით, რასაც ვისაუბრე, რომ სინერგიას რაც შეადგენს. ასე რომ გავაკეთოთ
უბრალოდ მე შემოგთავაზებთ ერთ ვარიანტს პლატფორმის, ვინაიდან თუნდაც ჩვენ სფეროში შესაძლებელია რომ ბევრი სხვადასხვა პლატფორმები არსებობდეს, ბევრი სხვადასხვა საქმიანობების და მიმართულებებისთვის. ერთ-ერთს შემოგთავაზებთ, რომ რაც დაიწყოს ამაზე ფიქრი და მუშაობა, რომ რაღაცა სისტემური მართლა შევქმნათ ჩვენმა თაობამ მილენიელებთან ერთად და ეს სინერგია რაღაცაში გრძელვადიანში და ესეთ ფუნდამენტალურში გამოვიყენოთ. ეს არის მილენიალური პლატფორმა როგორც ორი თაობის საერთო პროექტი. როგორც თქვი, ეს არის ერთი რაღაც კონკრეტული ამბის პლატფორმა, ანუ ბიზნესში ესე ვთქვათ საქმის კეთების ახლებული მილენიალური პლატფორმა, რომელიც თანაარსებობის და თანაკრეაციის. ეს მოდელი მოიცავს შემდეგ რაღაცას. ანუ ყოველი პროექტისათვის იკრიბება ინდივიდუალური გუნდი. ინდივიდუალური გუნდი, რომელიც იკრიბება ბაზარზე არსებული რესურსისგან, არა ერთი სააგენტოს სტაფი, არამედ იკრიბება გუნდი ბაზარზე არსებული ყველა მთლიანი რესურსისგან, ისე მოკლედ ვთქვა. ესეთ გუნდს ინდივიდუალურს, რომელიც მორგებული არის კონკრეტულ პროექტზე, კონკრეტულ კლიენტზე, კონკრეტულ ამოცანაზე, კრავს შემდგომში შეკრავს ერთგვარი ჰაბი. წარმოვიდგინე, რომ სააგენტო ჰაბები შეკრავენ. თუმცა დღეს იგივე შეუძლია გააკეთოს ჰაბობა დასწიოს არსებულმა სააგენტომ, ფრილანსერმაც, თვითონ კლიენტმაც კი. ამას გარკვეული რაღაც უნარები ეს თქო სჭირდება, თუმცა ამ სამივეს შეუძლია რომ ესეთი ჰაბი შექმნას. ანუ შეკრებოს ინდივიდუალური გუნდი, ინდივიდუალურად ამ პროექტისთვის და ამ კლიენტისთვის. შემდეგი რაც ახასიათებს ამ მოდელს არის ითხოვს ეს მოდელი დამკვეთის გუნდში ყოფნას. არა ფორმალურად, არამედ უშუალოდ ყოფნას, რაც იდეალში და ეს შორს არ არის თქო ეს იდეალი, იგულისხმება რომ სრულუფლებიანი წევრი არის გუნდის, არა ის რომ მე ხლა ავიღე შეკვეთა და წავედი და მე გაჩვენებ რა არის, არამედ ამ სამუშაო გუნდში ზის კლიენტი. რა თქმა უნდა ეს პროექტი, ეს მოდელი გულისხმობს სინერგიის გამოყენებას, ამ შესაბამისად 90-იანების თაობისა და მილენიელების ყოფნას, რათა ეს სინერგია მოხდეს და წარმოვიდგენია რომ აი სტრატეგიულ და კოორდინაციის ფუნქციას თქვა 90-იანელები აიღებენ სიტყვაზე თავის თავზე, მილენიელები კიდევ თქვა უფრო კრეატივსა და კონტენტ მეიკინგს, ვინაიდან იმდენად კარგად გრძნობენ ამ ვუკა ეპოქას, თვითონ ქმნიან ამ ეპოქას და ამის გამო ძალიან მაგარი კონტენტ მეიკერები არიან თავისთავად. ეს არის ამავდროულად ეს გუნდი არის პარტნიორების გუნდი, ანუ მაინდსეტი ამ ხალხის არის ის რომ ესენი არიან ერთმანეთის პარტნიორები, არა დაქირავებული მუშაკები, არამედ როგორც ვთქვათ და აკეთებენ ამ პროექტს არა როგორც დაკვეთას, არამედ როგორც საკუთარ ბიზნესს. ეგეთი perception-ის და mindset-ით როცა აკეთებ, სხვა ეფექტი არის. მომავალში წარმოვიდგენია საერთაშორისო რომ ძალიან ადვილად შესაძლებელი არის ეს გუნდები შეიკრიბოს მართლა ბიზნეს პარტნიორებად, ასე ვთქვათ და თავისთვის აკეთონ ძალიან მაგარი ესენი პროექტები. ამ გუნდის შექმნის პრინციპი არის არა მხოლოდ და აუცილებელი არა მხოლოდ პროფესიონალური, ასე ვთქვათ, რაღაც ესენი სკილები, არამედ უნდა ერთიანდეთ მათ საერთო ფასეულობები და საერთო ხედვა, რაც არის რა ქვია, გადამწყვეტი ამბავია, მარტო პროფესიონალიზმი არ გმარა. ეს არის ასევე მოდელის პრინციპი არის პროექტის უშუალო ამოცანის, ასე ვთქვათ, კომერციული ამოცანის გადაჭრასთან ერთად პარალელურად უნდა შეიქმნას ყოველ ჯერზე აუცილებლად საზოგადო ღირებულება. ანუ უფრო greater good ვიდრე თვითონ ეს კონკრეტული ამოცანა არის. და ბოლო ეს არის ის რომ თვითონ გუნდის მუშაობის პრინციპი დგას სტრატეგიულ და სისტემურ მიდგომაზე და ამაზე და ყველა საკითხს სიღრმისეულად განხილვაზე. და ამის სამსახურში დგას უკვე ტაქტიკური სოლუშენები და ტაქტიკური კრეატივი, ასე ვთქვათ. იმის რომ უკეთესად გაიაზროთ რაზე მაქვს საუბარი ხა რაღაც უცებ მართლა დისერტაციას უცებყვები, ამიტომ რამოდენიმე სიკეთეს ჩამოვაყალიბებ. ეს არის ამ პლატფორმის გამოყენებისა ამ ჩვენ სფეროში. ეს არის ეფექტურობის ზრდა, ვთქვათ, დრამატული ზრდა ეფექტურობის, ვინაიდან ინდივიდუალური გუნდი არის ამ პროექტზე პირდაპირ მორგებული. ეს არის ჯგუფის წევრების ურთიერთგანვითარება, ანუ 90-იანელები და მილენიელები ერთმანეთს ანვითარებენ, ეს ორი
ანვითარებს კლიენტს თავის მხრივ, კლიენტს შემოაქვს თავისი ხედვა გუნდში, რითაც უფრო რეალისტურს ხდის პროექტს და ეფექტურობას დის თვითონ პროექტის. ეს არის კლიენტის და სააგენტოს დაახლოება, რაც დღეს მე მგონი ყველამ ვიცით, რომ ცოტა პრობლემური ამბავი არის ხოლმე. რაც უკვე ვახსენე, რომ კომერციულ ამოცანასთან ერთად პროექტის აუცილებლად იქნება საზოგადოებრივი სიკეთეც. და ბოლო პუნქტი ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამ მოდელს შეუძლია ნებისმიერი სახის სოლუშენის დადება. ანუ ნებისმიერ სფეროში, ნებისმიერი ტიპის პროექტზე, ეს იქნება ბიზნეს პროექტი, მარკეტინგული პროექტი, რაღაც საზოგადოებრივი პროექტი, ურბანული პროექტი, იმის იქითაც კი, იმდენად მოქნილი ეს არის მოდელი არის და ისეთი მოდიფიკაციები შეუძლია გააკეთოს, რომ ნებისმიერი ტიპის solutions დადებს, რასაც შემდეგ execution-ით შეიძლება რომ მიებას. მოგაცრავად. და ბოლოს მინდა ვთქვა, გილოცავთ ბოლოს ვთქვი. ბოლოს მინდა ვთქვა, რომ იმისთვის რომ ეს speech-ი, ასე ვთქვათ, speech-ად არ დარჩეს და ეს მოდელიც თეორიად არ დარჩეს, თვითონ ამ სიტყვის მომზადების პროცესში აი spotlight-მა პრაქტიკულად იმაღებინეს გადაწყვეტილება, რომ აი ორშაბათიდანვე მე ჩამოვაყალიბო ახალი სააგენტო hub-ი, რომელიც ესე იგი პატარა ექსკლუზივჩიკი გაქვთ. უნდა არავის არ უთხრათ რა თქმა უნდა. ორშაბათამდე. ეს არის სააგენტო, რომელსაც ეხლა ვერ აქვს, ძალიან მინდა რომ ვილაპარაკო მაგაზე, მაგრამ ეხლა ვერ აქვს იმას სააგენტოს, რთულად ვიტყვი, რომ ეს არის ჰიბრიდული საკონსულტაციო სააგენტო hub-ი. ვერ გაიგო, მაგრამ შოს. რომელიც იმუშავებს, რა თქმა უნდა, ამ პლატფორმებით, ამ პლატფორმაზე, ამ პლატფორმის ცხოვრებაში დანერგვაზე, ამ პლატფორმის დანავაროტებაზე, ვერ გავიხსენე სიტყვა. და მაქვს ამ ჩემი მომავალი ორშაბათის სააგენტოს სახელი, სამუშაო ვერსია უბრალოდ Millennial Hub. გაგიკვირდება და Millennial და Hub. და ამ Millennial Hub-ის მთავარი დრაივერი იქნება ამ პლატფორმაზე და ამ პლატფორმით მუშაობა მილენიალებისთვის და მილენიალებთან ერთად. მადლობა.